მოგესალმებით, კარგ ბატონებო და ბატონებო, მე გახლავართ დავით ბოტკოველი და დღევანდელ ვებინარში, წარვებინარზე წარმოგიდგენთ თემას ბაზრის ორი თეორიის შესახებ. თემა საკმაოდ საინტერესო არის, ვისაც ერთი მხრივ აინტერესებს თეორიები ბაზრის, აა ვისაც მეორე მხრივ, მაგალითად, უნდაერჩიოს თავი სავაჭრო მეთოდი, სისტემა, სტრატეგია და ასე შემდეგ. და შესაბამისად, ფაქტიურად აი ეს თემა მოიცავს ზამ ბევრ ამას და ვის დაინტერესებული არის რეალურად რომ ნორმალურად ივაჭროს ბაზარზე. იმას ვურჩევ რომ ბოლომდე მოუსმინო სამ თეორიებს, იქნება საკმაოდ საინტერესო თქვენთვის და შეიძლება რაღაც გზასაც დაადგეთ, ესე ვთქვა, უფრო უკეთეს და შეიძლება უფრო აღმოაჩინოთ ახალი რაღაცეები. მოდით ახლა დავიწყოთ ჩვენი თემა ბაზრის ორი თეორიის შესახებ და ეს თეორიები რეალობაში უკვე დიდი ხანია რაც არსებობს და ფაქტიურად ბაზრის ჩამოყალიბების დროიდანვე გაიყო 200 აზრი 2-ად რეალობაში. აა და შესაბამისად ჩამოყალიბდა ეს ორი თეორია. პირველი თეორიის მიხედვით, ანუ პირველთა აზრის მიხედვით შეიძლება ითქვას ბაზრის მოძრაობები ექვემდებარებიან ლოგიკას და მის ნებისმიერ კონკრეტულ მოძრაობები ექვემდებარებიან ახსნას. ხოლო მეორეთა აზრის მიხედვით, აბსოლუტურად ბაზრის მოძრაობები არ ექვემდებარებიან არანაირ ლოგიკას, ვერ ხსნის საერთოდ ადამიანი თუ რატო წარმოიქმნა ესა თუის მოძრაობა და უფრო ქაოსური არის ბაზრის მოძრავობა ვიდრე ლოგიკურია. შესაბამისად, აი ამ მეორეთა აზრი, ძალიან ესეთი კარგი ციგნი არის, სხვათა შორის, რომელიც დაწერა უშუალოდ თეოდორ დრაიზერმა. ამ წიგს ქვია ფინანსისტი, შეგიძლიათ წაიკითხოთ, ამერიკელი ავტორი არის და აი ეს უzustat, აი ჩვენ სფეროზე არის ნათქვამი, საბირჟო სააქმიანობაზე არის იგი ძირითადი აქცენტი გაკეთებული. როგორ ხდებოდა, რა ხდებოდა და ზუსტად აი ეს ერთ-ერთი ერთ-ერთი ესე ვთქვათ რაღაც მოქმედებაში ზუსტად აი ეს აზრი არის ნახსენები რომ არავინ არ იცის თუ რატო ყალიბდება ბაზრი ბაზარზე ფასიო ძალიან საინტერესოა თავად ციგნიც თავის თავად და თავად ეს თეორიაც იმიტომ რომ რეალობაში რო დაფიქრდე ხო აი მეორეთა აზრის მიხედვით ამაზე კიდე ვისაუბრებთ რა თქო მეორე თავაზრის მიხედვით, ერთი შეხედვით შეიძლება ბაზრის მოძრაობებს რო შეხედო, მართლაც მოგეჩვენოს, რომ ძალიან хаוסურ ბაზარში გიწევს და ძალიან хаוסურ, ესე ვთქვა, ატმოსფეროში გიწევს მუშაობა. მოდით, ახლა პირველ თავაზრს დაუბრუნდეთ, რომლებიც ამბობენ, რომ ბაზრის მოძრაობა ლოგიკურია და ნუ ლოგიკური ბაზარი რას ნიშნავს, ხო? აა ერთი მხრივ ნიშნავს იმას, რომ ყოველგვარი მოძრაობები ახსნადია და ყოველ მოძრაობას ანუ ყოველ მიზეს ეს მიზეს მოყვება ხორმე გარკვეული შედეგი და მეორე მხრივ ვინც აი ლოგიკურ ბაზარს მიздеვენ ისინი იძახიან, რომ ყოველთვის ციკლიურია ბაზარი და შესაბამისად ერთ ციკლს ყოველთვის მოყვება მეორე ციკლი და ეს განმეორებადია და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ახსნა იმისა თუ ბაზარზე რატო ხდება ესა თუ ის მოვლენა, უფრო იოლი არის. და უფრო ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ესე მოსალოდნელიც არის, ხო? აი ერთი მხრივ ჩვენ რო გავიხსენოთ მაგალითად იგივე კრიზისების ისტორიები, ხო? ყოველ როგორც იძახიან, ყოველ 6-8 წელიწადში ერთხელ მეორდება, აი ზუსტად აი ესეთი ციკლიურობაც ახასიათებსო ბაზარს. ამას თავისი თეორიები აქვს თავისთავად, ამ თეორიებში ჩვენ ცოტას ჩავიხედები, ცოტას მოგახსენებთ. აა საკმაოდ საინტერესო ამ თეორიების გაცნობა, იმიტომ რომ ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, მე როგორც კი გავეცანი მაგალითად შეერთებული შტატების აი 30-იან წლებიდან თუნდაც 50-ადახლოვિત 50-იან წლებამდე, რა ციგნებში იყო მოცემული, რა თქმა უნდა, ეს ფაქტები მartzlats bazars axasiathebda tsikliuroba da shesabamisad faktiurat ertgvarat bchqalebshi cinas tsarmetqvelebdnen khorme ragat sut periodebs da karg periodebs tuntsa minda gikhrat rom 70-iani tslebis shemdeg uko 80-iani tslebis dasatsqeshi es tsikliuroba chota dairgva iminton rom chota sqva faktorebi shemovida bazaris mushaobashi da shesabamisad akhla аз воткват ვერ ვიტყვი რომ ეს ციკლიურობა მოიშალა იმიტომ რომ ეკონომიკას თვითონ თუ ვინც ჩაიხედავს ეკონომიკაში და ვისაც ესმის ეკონომიკა ხო როგორ მუშაობს ეს ციკლიურობა ახასიათებს ეკონომიკას და შესაბამისად ეს პირდაპირ გავლენას ახდენს ბაზრებზე აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ ერთგვარი წინასწარმეტყველება ბჭყალებში შეიძლება გამოუვიდეს ხორმე ადამიანს როდესაც იძახის ზოგიერთი მაგალითად რომ აი კრახი მოხდება ვთქვათ ანგძуდი სიტუაციები, წარმოიქმნეო ბაზარზე, თქვა, დაახლოებით აა რამდენიმე წლის შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, აა არ უნდა დაგვივიწყდეს ახლა, ვინც ლოგიკურ ბაზრის მიმმდავარი, აი ეს ძალიან კარგად ხვდება, რომ ბაზარი ეს არის ადამიანთა, ანუ ჯგუფის მიერ ჩამოყალიბებული ფასი აა რაღაც პროდუქტზე, ხო? და შესაბამისად, ადამიანთა ჯგუფს ახასიათებს კარკეული მოქმედებები და ეს მოქმედებები ყოველთვის არის პატერნული. ა პატერნულობაში მე ხშირად ამაკნათ კომი, ახლაც გავიმეორებ ადრინდელ ვიდეოებშიც ამაკეს ნათ კომი და მინდა ახლაც გავიმეორო პატერნულობაში რა იგულისხმება, ხო? პატერნულობაში იგულისხმება ის რომ მაგალითისთვის ა თუ თქვა ადამიანს ცივა ის მიდის ცეცხლისკენ, ხო, ანუ რაღაც სithpos წყarosკენ. წარმოვიდგინოთ, აი ცეცხლი, სithpos წყარო და მისი მოქმედება, რა თქმა უნდა, პატერნულია, იმიტომ რომ მას უნდა რომ თქვათ გადაირჩინოს თავი და შესაბამისად მივა და გათბეო, მაგრამ აი მეორე მხრივ, თუ თქვათ გარეთ სიცივია, მაგრამ მისი მოقفება შენობაში და შენობას გაუჩდება ხანძარი რა თქმა უნდა, იმ ამ ანძარს ანუ ამ ცეცხლს უკვე გაერიდება, ხო? იმის გამო რომ ასევე გადაერჩინოს თავი და შესაბამისად აი მისი მოქმედება ზუსტად ჯდება გარკვეულ ლოგიკაში. და აქაც ჩვენთან ბაზრებზეც ხშირად ამის გამო, რომ სხილმა ტრეიდერებმა, ჰეჯფონდებმა, ბანკებმა და ასე შემდეგ ძალიან კარგად იციან აი ეს ბربოს ფსიქოლოგია, ბربო ამ შემთხვევაში чуди ситквит არ არის ნახსენები თავის თავად, იმიტომ რომ რო ფსიქოლოგია ეს არის ერთ-ერთი განხრა ფსიქოლოგიაში, რომელიც ძალიან კარგად მუშაობდა დღესაც, უკვე ბევრი წელი ამაზე მუშაობენ ფსიქოლოგები. აი, ბრボス ფსიქოლოგია, რომელიც კარგად იციან რეალობაში ასეთ მომსხვილმა ტრეიდერებმა, ისინი ყოველ ღონეს ხმარობენ, რომ გარკვეული რაღაც მოქმედებები წამოიწონ ბირჟაზე. გარკვეულ, ვთქვათ, აქტივებზე, იმისათვის რომ მერე ეს ბრბო ჩაერთოს, ეს ხალხის massa, ესე ვთქვათ, ჩაერთოს ამ აქტიურობაში. შესაბამისად, აი ზუსტად ამ აქტიურობის შემდეგ ისინი კიდე სხვა რაღაცასაკეთებენ, ხო? თავის ეგრეთ წოდებულ ბჭყალებში შაუბნელ საქმეებს. თუმცა, აა, რეალობაში თუ ჩვენ აღმოვაჩენთ და დავაკვირდებით რეალობაში უფრო სწორედ თუ ჩვენ დავაკვირდებით აია მოქმედებებს და ამ ყველაფერს ჩვენ აღმოვაჩენთ ერთ რამეს რომ ყველაფერ მიზეს აქვს თავის შედეგი, ეს შედეგი ყოველთვის გამოვლენდება და ეს გამოვლენება ყოველთვის არის ხორმე მომავალში. შესაბამისად აა ასე ვთქვათ ლოგიკური ბაზრის მიმდევრობისთვის, აი ეს ადამიანის ფაქტორს აქვს დიდი მნიშვნელობა ერთი მხრივ. და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, არალოგიკური ბაზრის მიმდევრობისთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანის ფაქტორს და ისინი ზუსტად ამ თეორიის საფუძველზე იძახიან, რომ ბაზარი არალოგიკურია. და აა რა თქმა უნდა, აქი გულისხმება, აი ამ ლოგიკურ ბაზარში ანუ ბაზრის ახსნაში გულისხმება ძალიან ბევრი თეორია და შესაბამისად აი ამ ლოგიკური ბაზრის სისტემაში მოიგცნენ აა ვთქვათ, ისეთი ხალხი, როგორიც არის მაგალითად, ჩარლズ დოუ, ხო? იმიტომ რომ ჩარლズ დოუ ეს არის ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ დოუ იყო ერთ-ერთი მთავარი ფუძემდებელი ტექნიკური ანალიზის და არამხოლოდ ტექნიკური ანალიზის, მან ბევრი რამე შემოიტანა ტექნიკურ ტექნიკურ ანალიზში, თუმცა მას ზეადრე იყო, ესე ვთქვათ, მე-18 საუკუნის ჩარლズ დოუ იყო, მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-18 საუკუნის ა ეს შუახანებში იყვნენ იყო ესეთი პიროვნება ხომა მონეხისა რომელმაც გამოიგონა იაპონური სანთელი სანთლები და შესაბამისად ეს ორი პიროვნება ფაქტიურად იყო ტექნიკური ანალიზის ფუძემდებლები ერთი მხრივ იაპონური სანთლების თეორიის gahrit და არამხოლოდ იაპონური სანთლების თეორიის gahrit იყო ასევე პატერნების თეორიაშიც სხვაtorch იაპონურ სანთლებს მარტო იაპონური სანთლები არა აქვს ამ თეორიას აქვს ასევე პატერნებიც а, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ამაზე არავინ არ იძახის, იგივე, მაგალითად, თავი დამხრების მოდელი ეს არის, სამი ბუდას მოდელი, სამი მთის მოდელი და ასე შემდეგ. და რაც შეეხება Чарльズ Доუმან, უბრალოდ პოსტულატები ჩამოაყალიბა, დაწერა ეს თავისი მოსაზრებები. აა, ასე ვთქვათ, პირველი, პირველი რედაქტორი იყო Wall Street Journal-ის და აი Wall Street Journal-ში დაწერა თავისი პოსტულატები და ა ძალიან დიდი გამოხმაურება ხონდა ამ პოსტულატებს სხვათა შორის იმიტომ რომ რეალობაში იმპერიოჩი რო დააკვირდებოდი და ლოგიკურადაც რომ დააკვირდები ბაზრის მოძრაობებს ხო ზუსტად აღმოაჩენ თქვათ იმას რასაც ეს კაცი იძახდა თავის დაკურებდით ეს არისო არანაერ ტრეიდერი ის იყო უბრალოდ შეიძლება ითქვას პირველი თეორეტიკოსიც კი ახლა ჩარズდოუს პოსტულატებზე ბოლომდე არ გავამახვილებ ყურადღებას, მაგრამ აი გავამახვილებ ყურადღებას ბაზრის ლოგიკურობაზე, ხო? და ბაზრის ლოგიკურობა რა ბაზრის ლოგიკურობაში რა იგულისხმება? მოდი ახლა გადავალ დაფასთან, უფრო უფრო კარგად რომ ავხსნათ, ბაზრის ლოგიკურობაში რა იგულისხმება. ჩარズდოუს აზრით, ხო, ბაზარზე ესე ვთქვათ, არსებობს სამი სტადია. და შემდეგ აი გავუსვრებ ცოტა მოვლენებს და გეტყვით რომ აი სამი სტადია რეალობაში მერე გამოიყენა რალფ ელიოტმა და შეექმნა ელიოტის ტალღური თეორიები. უკვე მე-20 საუკუნის 30-იან წლებში. და ჩარლズ დოუს აღwrit აღსებობს ბაზარზე სამი სტადია. პირველი სტადიის დროს, ანუ პირველი სამი ტალღისავითო, ანუ მან შემოიტანა ეს ტერმინი ტალღა. აი როგორც ა წყალზე ტალღები არის ხო, ზღვაზე ტალღები არის, აი ესე მოძრაობენო, ეს ტალღები ციკლიურობით ნელ-ნელა ეტაპობრივად მოძრაობენ ტალღები სავით. ა და ჩარლズ დოუს მიხედვით არსებობს სამი ტალღა, ძირითადად სამი ტალღა. პირველი ტალღა, აი პირველი დი, ესე ვთქვათ, ტალღა, ეს არის ის ტალღა, ა სადაც სადაც უშუალოდ ბაზრის მონაწილეები, ეს ყველაზე უმსხვილესი მონაწილეები შეიძლება ითქვას, შემოდიან, შემოდიან Qduloben რაღაც აქტივებს. ნუ აქ მოდით ესე ვთქვათ, ხო, მხოლოდ და მხოლოდ Qidwa არ არის აქ ნაგულისხმეbi, აქ ასევე ნაგულისხმეbiა გაqidwats. ანუ ert იმაზე ვისაუბრებ და გაqidwazეც იგივე პრინციპი მუშაობს. ხო და ყიდულობენ ხორმე რა თქმა უნდა რაღაც აქტივებს და შესაბამისად აკვირდებიან ბაზარს როგორ მოიქცევა ბაზარი ამის შემდეგ და ესე ვთქვათ აი ამ პირველადის შესყიდვის შემდეგ ისინი რა თქმა უნდა დითხანს არ ჩერდებიან ბაზარზე ეს დაკويرების სტადიაა და მთლიან აქტივებს არ ყიდიან ყიდიან რაღაც გარკვეულ ნაწილ აქტივებს და ფასი ხშირ შემთხვევაში ხშირ შემთხვევაში ეცემა ხორმე ай პირველი ტალღის დასაწყისამდე, აი ამ პირველი ტალღის დასაწყისამდე. შეიძლება არ დაეცეს და 50%-იანი ზღვარი დაიჭიროს, ესე ვთქოთ, ხო? ამის შემდეგ თუ ხედავენ რომ ეს მსხვილი მოتماشხები თუ ხედავენ რომ ესე ვთქოთ, ბაზარი უკვე ertgurat მომზადებულია იმისათვის, რომ კიდე წავიდეს ზევით, ისინი აკეთებენ შემდეგ სულას. ეს შემდეგი სულა, რა თქმა უნდა, არის რაღაც გარკვეული პროვოკაციები, რაღაც გარკვეული მოქმედებები იმისა, რომ ბაზარი აიძულონ, რომ ფაქტიურად წაიყვანოს გარკ აულმა პირებმა უკვე ზევით. და ხდება ხორმე ეს გარღვევა, აი ამ ტალღის. უშუალოდ აი პირველადი, პირველადი, ესე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ტალღის. აქ რა თქმა უნდა, აი ამ ეტაპზე, თლიანობაში აი ამ ეტაპზე მთლიანობაში ჩვენს მსხვილ მყიდველებს, მსხვილ მოتماشებს უკვე ნაკიდი აქვს რაც უნდათ. უკვე შეძენილი აქვს რაც უნდა და შესაბამისად აი ეს მეორე ტალღა რომელიც მიდის უშუალოდ ზევით ხო? ახ უკვე მათ ინტერესი აღარ არის, ყიფის ინტერესი აღარ არის, იმიტომ რომ აქტივის ფასი უკვე ზრდადობის კერმიდში შესაძლებამისად ისინი არც კი ცდილობენ რაღაცეები შეისხინონ. შესაძლებელია რაღაც მ ખરી და უჭირონ, ანუ მყარდაჭერის ზონა გააკეთონ გარკვეულ ეტაპზე, თუ ხედავენ რომ ფასია ნენელა იწებს სვას უკან და მათ აწყობს თქვაც სხვა ფასში რომ გადავიდეს ბაზარში, შესაძლებამისად ისინი შეიძლება მათ შეიძლება მყარდაჭერის ზონა как это он есть эти, რომ კიდე გააგრძელოს ბაზარმა, ესე ვთქვათ, სულა ზევით. აი ზუსტად აი ამ მეორე ეტაპზე, როდესაც ბაზარი იწევს კაცრ ძლიერ მოзраობა, შედიან ხორმე ხშირ შემთხვევაში უკვე საშuolo ტრეიდერები. აი საშuolo ტრეიდერები, აა маса შედის ხორმე დიდი და შესაბამისად ბაზრის აქტივი, აი კონკრეტული რაც გინდა თაიღეთ, ბაზრის აქტივი იწევს ძალიან ძლიერ სულას. а я на მეორე фазе შემდეგ ხო უკვე მოდესაც თქვა ცვლი მოთამაშეს უკვე აღარ უნდა ну ფიქრობს რომ უკვე გაძwirდა ხო იწקס უკვე ესე ვთქვა ნელ-ნელა გაყიდვას თავისი აქტივების რა თქმა უნდა მან რომ დაიწყოს დიდი რაოდენობით აქტივების გაყიდვა да, аим акტივებს, რომელიც პირველ ფაზაში შეიძინა, ხო, აი აქ კონკრეტულად აკრო დაიწყოს, მაგ აქ შეძენილი აქტივების აი გაყიდვა რო დაიწყოს, შეიძლება ბაზარჩ ჩამოვარდეს. იმ ფასებზე ჩამოვარდეს, რომელიც მას უკვე აღარ აწყობს. შესაბამისად, ის ეტაპობრივად ყიდის ყველაფერს. ყოველ მოძრაობა შეიძლება უკვე აქ დაიწყოს ნელ-ნელა გაყიდვა, მაგრამ რადგანაც ბევრი აქაა ნაყიდი, რა თქმა უნდა, ერთიან ფასზე ვერ გაყიდის. და ბაზარი ხშირ შემთხვევაში აი მეორე ეტაპის დასრულების შემდეგ მეორე ტალღის დასრულების შემდეგogadadis რაღაც აი ესეთ ხშირადogadadis აი ესეთ რაღაც განივმოძრაობებში სადაც უკვე ისახორცელებს აი ამ ყოლაფრის გაყიდვას აკეთებს რაღაც გარკვეულ манипуляციებს და ასე შემდეგ, რომ თქვა თუ უკვე გაყიდოს ناقიდი აქტივები, ან დაიტოს კიდე ცოტა რაღაც აქტივი და ასე შემდეგ, და აი ამ ყველაფერს ბოლოს მოყვებაホルმე მესამე დამასრულებელი ტალღა. მესამე დამასრულებელი ტალღა და შესაბამისად აი ამ მესამე ტალღაში უკვე უკვე შედიან წვრილი ტრეიდერები. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს დამიჯერე თამაში ხშირად მინახავს ეს ხშირად გაუმიცია და წლების განმავლობაში დაუკويرვებულო არ ეხლა რასაც გეტყვით აი რაც არნა გასაკვირი იყო ზუსტად აი მესამე ტალღაში ხალხი იწფებს უკვე მასიურად შესვლას ა რა თქო უნდა მასიურად შესვლა ერთი მხრივ აқиცება როდესაც მეორე ტალღამიდის უკვე ზევით მაგრამ მესამე ტალღა რომ მიდის უკვე ყველა რწმუნდება რომ ბაზარი იწფებს ზევით სულას და შესაბამისად შედენ ზევით და რადგანაც უკვე ყველა შედის ბაიზე, აი ეს მსხვილი მყიდველი, რომელმაც თავის დროზე უკვე იყიდა აი აქ. ის იყებს უკვე აი ამ აქტივების გაყიდვას, საკმაოდ સારფიან ფასში უკვე მანდ, მერე მესამე ტალღაში. ეხლა საინტერესო რა არის ხოლმე, ხო, აი ამ ყველაფერში? აი თუ დაუკვირდებით ახალამებს და ასე შემდეგ, კენ დაინახავთ ერთ ძალიან კანონ ზომბი. აი კარ კანონ ზომიერებას ხორმა, ხო? როდესაც აი აქტივი ნელ-ნელა იზრდება, თითქოს არაფერი. აი თუნდაც თუნდაც დავაკვირდეთ ნავთობს, აი ბოლო პერიოდში ძალიან მოიმატა ნავთობის ფასმა და რა მოხდა ამის შემდეგ, ხო, ბაზარზე? ანუ მანამდე ცივატებდა, თითქოს 70-80 დოლარი გახდა. მაგ, ну, მე სამწუხაროდ უკრაინისmodelVersionებმა განაპირობა ეს ყველაფერი ახტა ფასი ზევით. რადგანაც უშუალოდ რუსეთს ესე ვთქვა დაედო სანამ დაედებოდა იმბარგო უბრალოდ რუსეთის ნავთობზე ნავთობის შეწყვედაზე თქვენს ხალხમાં უარი. ანუ ტრეიდერებმა, უშუალო ტრეიდერებმა თქვენს შეულებრივმა ხალხმა უარი თქვა შეწყვედა და შესაბამისად, რადგანაც დეფიციტი გაჩნდა ბაზარზე, ფასი ახტა ზევით და გაхта 110 და 100-ზე მეტი დოლარი, ხო, 120 დოლარამდე მიაღწია და ყველამ დაიწყო აჟიოტაჟი. რონალდოს ფასი გახდება აა უფრო მეტი, უფრო მეტი და წამოვიდა ნავთობის ფასი ქუევით. რა ხდება ხორმე ხშირად, ხო, ესეთ რამეს ხშირად დააკვირდით. იმიტომ რომ, შესაძაც კი მასიურად დაიწყებენ აჟიოტაჟს, რომ ან ფასი რომელიმე აქტივზე, არა აქვს ნიშნულ თქვა ევროზე. აა ესეთი რამე იყო ერთი პერიოდი, შესაძაც ევროს ფასი მიუახლოვდა 1.25 ნიშნულს. მეორე იყო ესეთი 2014 წელს იყო ესეთი მომენტი, როდესაც ევროსფასი 1.40-ზე უახლოვდა. მესამეთ იყო ესეთი მომენტი, აჟიოტაჟის მომენტი, როდესაც ევროსფასი მიუახლოვდა 1.05 ნიშნულს და ასე შემდეგ. ყველა აი ესეთ დროს, აი ასეთ მომენტში მასიურად გამოდის ინფორმაციები იმაზე, რომ მორჩა უკვე წავა და წავა აქტივი მიმართულებით საითაც მიდის. აი მიუახლოვდა თქვათ ევროსფასის 1 და 25-ს. მორჩა აი ამ 1 და 25-საც გაარღვევს და წავა 1 30-ისკენ. ამას იყებენ რამდენიმე თვით ადრე, აი მაგიოტაშს რა თქმა უნდა. რამდენიმე თვით ადრე და ეს რამდენიმე თვით ადრე, ეს არის უკვე აი ეს ეტაპი უკვე ბაზარს მორჩენილი აქვს. აი რაც არ უნდა აა ესე არალოგიკურად ჟღერდეს ხო? აი მთელი ეს ეტაპი, როდესაც ბაზარი ზევით მიდიოდა, რა საკეთებდა ხალხი? ხო, რატო არ ფიქრობდა, რომ აა თქვა, ბაზარი თუნდაც 1.25-ს მიუახლოვდებოდა, ხო, ევროს ევროს მაგალითზე, თქვა, ხო? ან რატო არ ფიქრობდა, რომ თქვა, ბაზარი შეიძლება 1.40-ის ზევითაც ასულიყო? მანამდე, მანამდე მაგრამ როგორც კი ირთვება ეს აჟიოტაჟი, რატომღაც ბაზარი აკეთებს აპირისピროსულას, უკან მოდის. ეს აჟიოტაჟი ნუ ხა კონსპიროლოგების განს ისა რა ქვია, განხადებებით და შეთქმულების თეორიის ა მოყვარულთათვის ეს ძალიან კარგი აჟიოტაჟიაო და ამით თქვა საპირისპირო მოძრაობა შეიძლება შეხვიდეო და ეს გამოწეულია იმით რომ ესეთი მსხვილი მოვაჭრეებიო ფულს უხდიანო mass media-ს საშუალებებს რომ გამოაცხადონ ესეთი ინფორმაცია რომ უფრო მეტი ხალხი შევიდნენო ხა მე რატომაც არ ვეთანხმები. ამას ეს ადამიანური ბუნებით არის გამომდინარე და შესაბამისად შეგიძლიათ დააკვირდეთ, გადახედოთ ისტორიებს და მიხდებით, რომ ეს აჟიოტაჟი ყოველთვის არსებობს. არსებობს უშუალოდ, აი ესეთ პერიოდში, როდესაც ბაზარი არის უკვე პიკზე, უკვე პიკზია ბაზარი. უკვე დასრულების მომენტშია და ხალხი კიდე ეძახის, რომ ზევით წავა. და მეორე მხრივ, ხალხი რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ხო? ა რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ესე ვთქვა. აი ამ დროს, სულესაც ხდება ესეთი RAM, ანუ midis bazaris zevit. სულესაც ხდება ესეთი RAM, ვtildeobs რო ვसेलზე შევიდეს აი ამ დროს. საპირისპიროთ რა თქმა უნდა, buy-ზე შევიდეს. როდესაც ფასი ვარდება. ესეთი RAM მოხდა 2014 წელს, სულესაც ფასი მოდიოდა ა ევროდოლარზე რეხინ-რეხინით კუვეით პირდაპირი გაგებით ხო? კვირა არ დასრულდა ფაქტიურად აწევ. თუ არ დასრულდა აწევით, ფასი საწევეთ და ყველა ეძახდა რომ ბაზარი უნდა წავიდე ზევით და სანამ არ გაარღვია 1.08 ნიშნული, 1.07 ნიშნული, მანამდე ხალხმა არ დაიწყო საუბარი რომ ბაზარი მოდის კუვეით. და შესაბამისად 1.05-ისკენ რო დაიძრა ფასი, 1.05-ისკენ რო დაიძრა ფასი, აი სწორედ მაშინ ა ბაზრის ესე ვთქვათ მონაწილეებმა მასიურად განაცხადეს, რომ ბაზარი მივა პარიტეტამდე, ანუ 1 ევრო 1 დოლარი. გაუტანაბრდება ევროდოლარს, მაგრამ რა თქმა უნდა, ესეთი რამე არ მოხდა. 1.0430 იყო მე მგონი, ყველაზე ესეთი დაბალი ფასი, იმის შემდეგ ევრო წავიდა 1.25-ისკენ. ხო. და ჯერჯერობით აი ევროზე ასეთ აჟიოტაჟს ვერ ვამჩნევ ამ ეტაპზე. ეს აჟიოტაჟი მოსალოდნელია თავის თავად. ეს აჟიოტაჟი იქნება, მე გირჩევთ, რომ დააკვირდეთ მასიურად აა რომ მორჩა უკვე წავალ რააુંდად, რა გამੁੰდა დააკავოს თქვა ევრო ან ფუნტი არის. ეს მორჩება, ადრე თუ გვიან, ეს აჟიოტაჟი დაიწყება და უცებ ნახავთ რომ თქვა ამ აჟიოტაჟის შემდეგ ერთ ორ თვეში დაიწყება საპირისპირო სვლა. აბსოლუტურად არალოგიკური საპირისპირო სვლა. Хо, es raczej eheboda Dows teoris ayam nazils. Anu realobashi bazari Dows teoris mihedit chedgeba 3 etapisa gan, 3 talghisa gan. Pirveladi talgha sadats skhvili monatsilebi, skhvili motamashchebi qiduloben qvelapers. Meore talgha sadats ukom skhvili monatsilebi, es evtkoat mogebashi arian. და მესამე ტალღა მსხვილი მონაწილეები რეალობაში უკვე აფიქსირებენ თავის მოგებებს. აი სწორად, სწორედ აი ამის ამ თეორიაზე დაყტომით რალფ ეリオტმა შემოგთავაზა ელიოტის ტალღური თეორია. და აქვე ხო დამავიწყდა მეთქვა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რაც ჩარლズ დოუმ თქვა. სამწუხაროდ ამ დეტალებს არავინ არ აქცევს ყურადღებას რატომღაც რომ გამოყენებადია ეს დეტალები. სხვა ჩორის მინდა გითხრათ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რადგანაც აა უშუალოდ აი ამ დეტალების შესახებ უკვე მომდევნო ვიდეოებში გვექნება საუბარი, საკმაოდ საინტერესო ვიდეოები იქნება თქვენთვის. სისტემებში იქნება უშუალოდ საუბარი და შეიძლება თქვენ თვითონ დარწმუნდეთ ამ ყველაფერში. ხო, ახლა რა თქვა ჩარლズ დომრო, თითოეული ეს ტალღა კიდე შედგება ქვეტალღებისაგან, ანუ შიგნით შედგება კვეტალღებისაგან და პატარა ტალღებისაგან. შესაბამისად, ეს ტალღა თვითეული, ეს იქნება ტრენდული ტალღა თუ საკორექციო, ხო, დაqოფილია კიდე აი ესეთ ტალღებად. აი ესეთ ტალღებად არის დაqოფილი. ხა, ზუსტად ვერ შემოგთავაზა ჩარლズ დოუმ როგორ რანაირად და ასე შემდეგ. თუმცა, თუმცა აი ესეთი რამ გითხარ, რომ არსებობს დიდი ციკლები არსებობს საშუალო ციკლები, არსებობს პატარა ციკლები. და ეს ციკლები უშუალოდ დაყწილია ისე. ერთი ტალღა შეიძლება ისცავს კიდე ქვეტალღებს, თვითოული კორექცია შეიძლება ისცავს ქვეტალღებს, თვითოული დიდი ტალღა შეიძლება ისცავს ქვეტალღებს და ასე შემდეგ. და თვითონა ეს პატარა ტალღებიც კი შეიძლება ისცავენ ქვეტალღებს. აი აქ უკვე ჩალს დოუმ შემოგთავაზა ის, რაც უკვე 70-იან და 60-იან წლებში თუ არავთ ცდები მენდელბროტმა შექმნა ფრაქტალური გეომეტრიაში გამოიგონა ვერ ვიტყვი უბრალოდ დააკვირდა უბრალოდ შექმნა ესეთი დარგი გეომეტრიაში რომელსაც დღემდე ჯერჯერობით არ აღიარებენ როგორც გეომეტრიის დარგად ეს არის ფრაქტალური გეომეტრია ა და შესაბამისად აი ფრაქტალური გეომეტრია ზუსტად აი ეს არის ჩვენთან რომ ერთი სტრუქტურა, პატარა სტრუქტურა იმეორებს დიდი აა تایმფრეიმის სტრუქტურებს და ზუსტად აი ეს შემოგთავაზა ჩარლズ დოუმ და შემდეგ ეს თეორია გამოიყენა უკვე რალფ ფელიოტმა და შემდგომ უკვე გამოიყენა აა ესე ვთქვათ კიდე ბილ უილიამსმა ეს თავის ფრაქტალურ გეომეტრიაში ბაზრის ფრაქტალურ გეომეტრიაში ხო ეხლა 30-ა 20 ისა მე-20-ი წლის 30-იან წლებთან მივედით так вот ралфелиотма შეგვნა თავისი ტალღური თეორია და თქვა ესეთი რამ რო ტიტოული მოძრაობა შედგება ხუთი ტალღისაგან და პლუს ამას სამი კორექციული ტალღისაგან რა თქმა უნდა შემდეგ უფრო დახვეწა ეს თეორია ის კიდე ბევრი რამე დაიწერა მე ხა ამ თეორიაზე არ გამომახვიულა ყურადღებას ზოგადად გეტყვით აერთ რამეს რა აი აქ მე მაქვს ასე ვთქვათ უფრო კარგად აი ეს ყველაფერი, აი როგორ შეედავთ, ხო, 엘리오ტის ტალღური თეორია უშუალოდ ბაზარზე, როგორ ხდება, ანუ როგორს კი როგორ შემოგთავაზა, ხო, უშუალოდ ჩვენმა აა ჩარლズ დოუმ შემოგთავაზა ესე რომ ტიტოული მოძრაობა შედგება სამი ტალღისაგან, ანუ პირველი ტალღა, მეორე ტალღა და მესამე ტალღა და რა უთმა გაყო ყველა ფერი და თქვა რომ პირველი მეორე ტალღა მესამე მეოთხე და მეხუთე ტალღა რომლის დასრულების შემდეგ ანუ ციკლის დასრულების შემდეგ ბაზრის მოძრაობის დასრულების შემდეგ უკვე ბაზარზე ხდება სამი აი ესეთი ტალღა ანუ კორექციული სამი ტალღა და თვითოული ტალღა თვითოული ტალღა შედგება კიდე ხუთი ტალღისაგან ანუ IES პირველი და მეორე ტალღის გამოსახულება არის IES. ანუ ერთი IES მთლიანი ციკლი, ხუთი ტალღა პლუს ამას, საკორექციო სამი ტალღა არის რომელიღაც დიდი ტალღის ქვეტალღა. ცოტა რთულია, ეხლა მე რასაც ვიძახი, მაგრამ ძალიან საინტერესო მინდა გითხრათ, ელიოტის ტალღური თეორია მე რაღაც ნაწილამდე შევისწავლე, როგორც ესე ვთქვა, თეორიები ძალიან დიდი მოყარულ დიდმა მოყარულმა საკმაოდ ესე კარგ ნაწილამდე შევისწავლე. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ რთულია ერთი მხრივ 엘იოტის ტალგური თეორია. იმიტომ რომ კი შეიძლება დავინახოთ რაღაც 엘იოტის ტალგური თეორია, მე გაჩვენებთ ახლა გრაფიკზე უშუალო ტალგური თეორიას რეალურ დროში, ესე ვთქვათ, ხო? რო თვეების განმავლობაში ვაკვირდები ამ ყველაფერს. მაგრამ არის ძალიან სუბიექტურიც. მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან, მიგითხრათ, რომ არის ძალიან სუბიექტური. ამიტომ აი ცოტა ფრთხილად მოვიკიდოთ ამ თეორიას. ახლა მოდეთ ნახოთ ეს თეორია აა უშუალოდ გრაფიკზე, უშუალოდ გრაფიკზე. ეს არის ფუნდი დოლარის წვლი, ჩემო მეგობრებო, და ეს არის ტვის გრაფიკი. აი ეს ელიუტის ტალღური თეორიის მოქმედება დროში, რო გითხრათ, ძალიან მარტივატ, ხო? ბაზარზე იყოს სამი ტალღა, ანუ ეს ტოს თეორიის მიხედვით, აი ეს პირველი ტალღა, აი ეს მეორე ტალღა და ეს არის მესამე ტალღა. მაგრამ ელიოტის თეორიის მიხედვით სამი კი არა ხუთი ტალღა გვაქვს, ანუ გვაქვს აი ეს ნულოვანი წერტილი, საიდანაც მოდის პირველი ტალღა, მეორე ტალღა, მესამე ტალღა, მეოთხე ტალღა და ახლა მიდის მეხუთე ტალღის ფიксаცია. ეს იქნება მეხუთე ტალღა, ანუ მე ხუთე ტალღა, როგორც მე გამოვთვალე, 엘리오ტის ტალღური თეორიის მიხედვით, ჯერ არ დასრულებულა. თუმცა შეიძლება, აი აქ არის ერთი ეს მომენტი, ხო, შეიძლება ვცდებოდი. ანუ შეიძლება ეს იყოს ჩემი სუბიექტური აზრი. ტალღო 엘리오ტის ტალღური თეორიას აი ეს აკ ძალიან ძნელი, ცუდი მოდი ესე ვთქვათ, ხო? და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამის ახსნა და განმარტებები ძალიან რთულია ხოლმე, რა თქმა უნდა და შესაბამისად, ბევრი ცდება ხოლმე. მოვითხრა გადაავითდეთ ლოგიკურ ბაზარში კიდე არის ბძამბევრი თეორია, მაგალითისთვის კიდე ხო, მე-18 საუკუნის 50-იანი წლები ყავს ვიღაც ხომა მონეხისა, ესეთი პიროვნება ხომა მონეხისა და იაპონიაში, იაპონიაში იმპერიოჩი გვაქვს უკვე ბრინჯის ბირჟა იაპონიათ ცდილობდა იმ პერიოდში რომ თავისი ეკონომიკა რაღაცით გაერთიანებინა და ერთ-ერთი გამაერთიანებელი მომენტი იყო ა ბრინჯი. თქვენ წარმოიდგინეთ და ყველგან ივაჭრებოდა ბრინჯი, ბრინჯი იყო ეს ერთგვარად ფულისertეულივით რა, ლამის რა, ესე გამოდიოდა. და აი მონეხისა მუშავად დააკვირდა ბაზარზე რომ რაღაცები ხდებოდა. იქადა ა ითვლება რომ აი მონეხისა გახდა პირველი, ეს ვინც ჩამოაყალიბა იაპონური სანთლების თეორია რა არის იაპონური სანთელი ხო იაპონური სანთელი შედგება ტანისგან ჭრდილისგან და აი ამაში არის თელი ფილოსოფია ჩადებული ანუ რა იმოქმედა ბაზარმა ისეთი რომელმაც როგორ ისა რომელმაც უკვე ჩამოაყალიბა ესეთი სანთელი შესაბამისად შეიქმნა უამრავი პატერნი უამრავი პატერნი შეიქმნა უშუალოდ მონეხისას მიერ თუმცა, თუმცა, აი ეს უამრავ პატერნში რა თქმა უნდა გამოიყოფა რაღაც გარკვეულ ისეთი პატერნები, რომელიც მართლა ძლიერია და მართლა კარგად მუშაობს. აი მართლა კარგად მუშაობს. აი მაგალითისთვის აი აქ გვაქვს ჩვენ ერთი პატერნი, უშუალოდ, რომელიც ეწოდება შტანტკმა, შტანტკმა და ეს მუშაობს დღემდე გადასარევად. შტანტკმის პატერნი ну რა თქма უნდა გააჩნია შთანთქმა როგორი იქნება რანაერი იქნება და ასე შემდეგ. იგივე მაგალითად აი აქ ჩაკუჩის პატერნი დღეს აი ამ პატერნს ეძახიან უკვე პიმბარს. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვიტყვი. და აი მონეხისას მეერ ჩამოყალიბებული აი ეს იაპონური სანთლე, მე რემან დაწერა ციგნი შეფათაშორის სამწუხაროდ მე ვერ ურუნახე ინგლისურენოვანი თუნდაც აი ეს ციგნი რო გადმომეწერა და ამ ესე ვთქვათ წამეკითხასავით მე ცოტა მიჭირს ინგლისური, თუმცა როგორღაც წავიკითხავდი, ჩემთვის ძალიან საინტერესოა ასეთი პიროვნებების, მეერ დაწერილ ვინ ჩამოაყალიბა, ესე ვთქვათ, რაღაც პირველ პირველი გამჭრელი რომ არის ესე ვთქვათ, ხო? აი ამ პიროვნებების აი ესეთი ნაწერი, თუმცა, ну, სამწუხაროდ ვერაფრით ვერ მოვնახე. ხო და პლუს ამას მან ტრაქტატის დაწერა სხვათა შორის, რაგო როგორ უқуრებს ბაზარს. როგორ საერთოდ ჯამში როგორ უқуრებს ბაზარს. საკმაოდ საინტერესოა ნაწყვეტები რაც ნახე, არის ძალიან საინტერესო ხედვები ბაზრის თაობაზე. ძალიან საინტერესო ხედვები. ეხლა მე ვერ გეტყვით რომ ორი საუკუნის შემდეგ უკვე მესამე საუკუნე დაიწყო ხო რამის და აი ორი საუკუნის შემდეგ კიდე ეს ხედვები მუშაობს თუ არა ამას უბრალოდ დაკურება ჭirdება ბოლომდე. და შემდეგ რა თქმა უნდა თუ მე მოძებნე მაგის რესურსი და дроპ ერთაპირი გაგებით მე აუცილებლად დავაკვერდები, იმიტომ რომ მე ძალიან მეყვარს თეორიები ბაზრების და შესაბამისად იმედი მაქვს რომ ამის საშუალება მე მომეცემა. მან ჩამოაყალიბა არამხოლოდ იაპონური სანთლები და ხედვები უშუალოდ როგორ ვითარდება თითოეული ღვის შემდეგ ბაზრის მოზრაობა. არამედ ჩამოაყალიბა მთელი პატერნების თეორია. მან შექმნა მაგალითად პატერნები ორმაგი სიმ, ანუ დააკვირდა აი ამ მოზრაობებს და აი ამ ბაზრის სანთლების საშუალებით ბაზრის მოზრაობებს და ნახა რომ რაღაც არსებობს ესეთი პატერნი მაგალითად ორმაგი სიმაღლე. არსებობს ესეთი პატერნი, როგორიც არის სამმაგი სიმაღლე ან სამმაგი ზირი, ორმაგი ზირი. არსeus ისეთი პატერნი, რომელიც არის მაგალითად სამი ბუდაიგვე თავი და მხრების პატერნი, მე ჰოლანდიაში წარმო ერთგვარა წარმოიქმნა იგივე ა პატერნები, ოღონდ დამოუკიდებლად სხვათა შორის, მინდა გითხრათ და შესაბამისად ძალიან საინტერესოა ესეც. ხო? ანუ მონახეს ამ ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის 50-იან წლებში, ну 50-იანი წლებიდან, როცა მან დაიწყო უკვე აა საბირჟო საქმიანობაში მუშაობა, ესე ვთქვა ხო, ან დაკურვებების შედეგად უკვე აღმოაჩინა, რომ რაღაც ესე 20 წელი იყო სხვა ჩო საბირჟა სა ისა бирჟაზე, პრინცის бирჟაზე. აღმოაჩინა, რომ ბაზარი ეკომდებარება გარკვეულ ლოგიკას, ბაზარი ეკომდებარება გარკვეულ მიმართულებებს და ასე შემდეგ. დას אור დაიახედან შეכნო მთელი ციკლი თავისი, э, ესე ვთქვა, წარმოდგენების ბაზარზე. მთელი ციკლი შეכნო თავისი წარმოდგენების ბაზარზე, რაც არის ძალიან საინტერესო და, э, ძალიან ესეთი კარგი. შემდეგ უკვე სხვა choses მოხდა ესეთი ფაქტი, რომ ратомгатс აა უკვე ეს მოხდა 60-იან წლებში, 50-იან, 60-იან წლებში, როდესაც უკვე შეერთებულ შტატებში აი ძალიან გაჩაღდა ეს საბირჟო საქმიანობა. ბევრი თეორია იყო, ბევრი რაღაცა, მაგრამ აი ამერიკელი ტრეიდერები და ინვესტორებიც და ასევე ბროკერებიც აკვირდებოდნენ ერთ რამეს, რომ იაპონელი ტრეიდერები ვაჭრობდნენ განსაკუთრებულად კარგად. განსაკუთრებულად კიდევ და ამისათვის ერთ-ერთი ფირმა სტივ ნისონი ესეთი პიროვნება ტრეიდერი გადააგზავნა იაპონიაში რომ გაეგო უბრალოდ როგორ ვაჭრობდნენ იაპონელი ტრეიდერები და მაშინე ევროპა ამერიკაში ჯერ კიდევ არიწნობდნენ იაპონურ სანთლებს ჯერ კიდევ კონდოთ ბარების გრაფიკი და შესაბამისად ბარების გრაფიკით მუშაობდნენ და სტივ ნისონ მაგმოაჩინა რო არსაა კიდე იაპონური სანთლები რაც არნაი გასაკური იყოს თვითონ სტივ ნისონი წერს ამის თაობაზე რო აღმოჩინა, რომ არშეუზ იაპონურ სანთლებს. და შემდეგ მან შემოიტანა უკვე ევროპასა და ამერიკაში იაპონური სანთლები თავისი მთელი თეორიებით. შეიძლება სტივნისონის წიგნებს გაეცნოთ, საკმაოდ კარგი წიგნები არის. უბრალოდ მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ Forex-ის ბირჟაზე იაპონურ სანთლებთან იყავით ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ჩვენთან ცოტა სខანაერად მუშაობს ყველაფერი. ჩვენთან ბირჟა არიხურება. 24 საათი მუშაობს. გადადის ერთი სესიიდან მეორე სესიაზე და ასე შემდეგ. ამიტომ იაპონური სანთლის ცდომილება ჩვენ საბირჟო საქმეობაში არის ძალიან მაღალი. აი რაც შეეხება უკვე აქციების ბირჟას, მეკრო დავაკويرდი იაპონურ სანთლებს, ხო, მუშაობს გადასარევად. დღემდე მუშაობს გადასარევად. სხვადასხვა კომბინაციები, სხვა thứორის მუშაობს გადასარევად. ხო ა ეს რაც შეxlabelo და იაპონურ სანტლებს თავის საწყისს და ევროპა ამერიკაში შემოტანი და შემდგომ შემდგომ უკვე 2000-იან წლებში უკვე ახალი ესე ვთქვათ წლებში წარმოვიდა ესეთი ტერმინი, როგორიც არის price action-ი. Price action-ი რას ნიშნავს, ხო, თავისი არსით ეს ნიშნავს ბაზრის მოძრაობას, ანუ ფასის მოძრაობას. შესაბამისად price actions აქვს გაერთიანებული ბევრი მომენტი ეს არის ოღონდ ისინი მუშაობენ ბარების გრაფიკით. რატომღაც, ну, მაგრამ დღეს უკვე იაპონურ სანტლებსაც თავისუფლად იყენებენ, ოღონდ ევროპა ამერიკულად. ხო, და მუშაობენ ბარების გრაფიკით, აა და ბევრი რამე აქვს შეტანელი. ეს შეტანელი აქვს, როგორც ვთქვა, პატერნების თეორია, შეტანელი აქვს ა ვთქვათ იგივე იაპონური სანთლების თეორია, შეტანელი აქვს ტრენდის ხაზების თეორია, cinaqoba ਖარდაჭერის ზონები და ასე შემდეგ. ნუ აკურდებიან ძირითადად ბაზრის მუშაობის პრინციპს. უშუალოდ პრინციპს აკურდებიან როგორ მუშაობს, რა სიჩქარეები გააჩნია და ასე შემდეგ, ხო? და აი სწორედ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი აი Price Action-ში არის ზუსტად სანთლების თეორია. უბრალოდ Price Action-ში გადააкетаს სახელები. შთანთკმა, ახლა დატოвес როგორც შთანთკმა, ანუ გარებარი და შიდა bari, ესეთი ტერმინი შემოიტანეს inside bar და მეორე აი კიდე რაღაც bar, ანუ გარებარი და შიდა bari, ეს არის შთანთქმისა და ხარამის კომბინაციები. მაგალითად ჩაკუჩი, რომელიც აი ეს არის მე მგონი inside bar და ეს არის უკვე რაღაც მეორე bar რაღაცა, ანუ ეს არის ხარამი, ეს არის შთანთკმა და ეს არის ჩაკუჩი და ჩაკოჩს دارკოს უკვე პიმბარი, ანუ პინოკიოდან გამომდინარე, რადგანაც გააჩნია გრძელი ცხვირი და არგოს პიმბარი. შემოიტანეს გაგება რელსები, იქაც იაპონური სანთლების თეორიაში კიდეც ცალკე სახელი ქვია ამას ყველაფერს და ასე შემდეგ. ანუ ფუძე, ფუძე როგორც ესეთი price actions-ა, ზუსტად იაპონური სანთლების თეორიაში. ანუ ვისაც გაინტერესებთ price action-ი, პირველ წqarოს დააკვირდით ეს არის იაპონური სანთლების თეორია და აღმოაჩენ ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას. იქ მარტო სანთლები არ არის, რა თქმა უნდა, ეგ არის. აა ბაზრის ახსნის ბევრი პრინციპი და აა აი ბარიდან ბარზე, ანუ სანთლიდან სანთელზე, თითოეული სანთლის განმარტებაა კარგად გაკეთებული স্টিვ ნისონის აემ სამი ციგნი აქვს, სხვათა შორის. დაწერილი სამივე შეიძლება detailed-ით გაეცნოთ, ძალიან კარგი ციგნებია, საკითხავათაც კარგი ციგნებია. ну, такмаунда ихла а баაზრის ლოგიკური ახსნას რაც შეეხება, ხო, ლოგიკურ ბაზარს რაც შეეხება, ну, აქ შემოდის თავისთავად უკვე ესეთი საკითხი, როგორიც არის უკვე პატერნების თეორია. ну, ეხლა პატერნებს არ ჩავწევი, პატერნების თაობაზე მე მაგ დაწერ ისა, გადადაწერ იმეთქი ჟერარდ ამიწერია ციგნი. ა მახს უშუალოდ გადაღებული ა ვიდეოების ციკლი ააა და შესაბამისად შეგიძლიათ ეს ვიდეოები იხილოთ უშუალოდ აი ამ პატერნების თეორიასთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა აი როგორც გითხარით, ხო? აა ჯერ კიდევ იაპონიიდან აი ამ პიროვნებიდან ამოვიდა უშუალოდ ეს პატერნები, შემდეგ გადმოვიდა უკვე ევროპა-ამერიკაში, სხვაtorch ჰოლანდიას, ჰოლანდიურ პატერნებსაც ეძახდნენ ერთი პერიოდი, აი ამ თავი და მხრების მოდელი ჰოლანდიური პატერნის სახელით კიდე ცნობილი. აი მასაც ეძახდნენ ხორმე და ნუ ბევრ მერე და მერე უფრო ჩამoquალიბდა, აქ არის ნაჩვენები მაგალითად აი ეს პატერნი თავი და მხრები, რაც არის ნაჩვენები, ორ მაგისიმაღლე, ოთხკუთხედის პატერნი, Ars eus ესეთი პატერნი ოთხკუთხედის ა რომელიც მე უკვე მოგვიანებით აღმოვაჩინე ეს პატერნი, ეს მერფის ციკლში აღმოვაჩინე და აი ეს მთლიანი აი ეს ციკლი, რაც არის, ეს არის უკვე ესა ბოდიშთელიოტის არა, უშუალოდ ვულფის ტალღა და შესაბამისად აი ვულფმა აღარ მახსოვს სახელი ვულფის, ეს გვარი არის ვულფი, მან ჩამოაყალიბა ესეთი а, esse вот квад, даамушава упросторед солис патерни, арсеос эсэти патерни соли, солис патерни да шекнуна თავისი эсэ вот квад сахелис патерни, вульფის талга, რომელიც შემდეგ უკვე мисмаშვილма განავითარა, დღემდე ვაჭრობენ ამ პატერნის მიხედვით, საკმაოდ წარმატებულად, მინდა გითხრათ. საკმაოდ ესეთი დამაფიქრებელი პატერნია, კარგი პატერნია და ასე შემდეგ, შეიძლება თქვენც გადახედოთ. Так, ну, раткоунда ихла VSA анализи. Эс არის ფაქტიურად მე-20 საუკუნის დასაწყისიდან 20-იან წლებიდან Wyckoff-ის მიერ ჩამოყალიბებული, ჯერ Wyckoff-ის მეთოდი არსებობდა მოცულობასთან დაკავშირებით და პლუს ბარები მოცულობები და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე Wyckoff-ის შემდეგ ეს საქმე გააგრძელა მისმა მოწაფემ ა უკვე ტომ ვილიამსმა დაწერა უკვე თავისი მიმართულება, ეს ვაიქოფის მიმართულება ცოტა განსხვავდება ვილიამსის მიმართულებისაგან. ა ტომ ცოტა კი ზოგადად მე ვფიქრობ, რომ კარგათაც განსხვავდება. ა თუმცა არსიშიგნით ერთი და იგივე. არსი რა არის, ხო? ეს არის უშუალოდ მოცულობა, მოცულობა, რომელიც რომელიც ჩნდება, ეს ეგრეთ წოდებული ჭკუანი ფული. ანუ ამ შემთხვევაში მსხვილი მოთამაშის ფული, რომელსაც რაღაც უნდა რომ გააკეთოს და შესაბამისად აემ ფულის მიმართულებით ჩვენ უნდა აა წავიდეთ. ანუ რა მიმართულებასაც ეს ფული დაიჭერს, ის იგივე მიმართულება უნდა დავიჭიროთ ჩვენც და ასე შემდეგ. აი უშუალოდ მეტატრეიდერში, მეტატრეიდერში აა არსებობს პროგრამები დღესთვის мяк сачвенებლат макс убраут გამოყვანილი ეს არის საბირჟო მონაცემი აბსოლუტურად ფუნტი დოლარის წყილზე საბირჟო მონაცემი რომელზეც титуул титуул სანთელზე ჩანს randomი Ⴈდვა გაყიდვის მოცულობა გაკეთდა ბაზარზე ამის თაობაზე მინდა რომ ცალკე ვიდეოები გავაკეთო ან ვიდეო გავაკეთო ერთი დიდი ასე ვთქვათ და შეგძძლიათ მე უყუროთ ну ნახოთ дро და ა ის როგორ მექნება ფაქტორი სხვადასხვა. თუმცა ციკლი იქნება გაგრძელებული ძალიან კარგად და შესაბამისად გირჩევთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ და აუცილებლად უყუროთ შემდეგ ვიდეოებს. აქაც სხვა შორის, აი, YKOF-მა ჩამოაყალიბა ძალიან კარგად 20 წელებს შეესquelaფერი. რომელმაც ძალიან ესეთი კარგი ყურადღება მიაქცია უშუალოდ მოცულობებს, როგორი მოცულობები შედიოდა ეს ტრეიდერი იყო და და აქ როდესაც მოცულობები შედიოდა უშუალოდ ბაზარზე, ა განსხოვები ჩარლズ დოუსგან, ჩარლズ დოუ ბაზრის მოცულობებს მეორე ადგილზე აყენებდა. ა და იძახდა რომ ერთადერთი იმას იძახდა რომ თუ ბაზრის მოძრაობას არ გააჩნია მოცულობა, ანუ ოდესაც აი მაგალითად ბაზარი მოდის კუვეით, ხო? აი აქ არის. აი, ხედავთ რომ ბაზრის მოცულობა იზრდება. ოტო მოცულობა გააჩნია ბაზარს, ესე იგი ბაზარი კიდევ გააგრძელებს უშვოს ეს ერთი მიმართულებითო და შემდეგ აი ეს ფაქტი უშუალოდ აიღო ვაიკოფმა და დაამუშავა კარგად და ნუ დააკვირდა რომ მართლაც მოცულობის თემა არის საკმაოდ ესეთი საინტერესო და შე აი მისი მე ასე ვთქვათ მთელი ა ნაშრომი კარგად დაამუშავა უშუალოდ ტომ უილიამსმა და უკვე წარმოიქმნა ესეთი ანალიზი, რომელსაც ეწოდება ვოლუმს სპრედ ანალიზი, ანუ VSA ანალიზი. ეს და ვოლუმს სპრედ ანალიზი რას ნიშნავს, ხო? ვოლუმი, ანუ მოცულობა, სპრედი. აი, სპრედი ჩვენგან განსხვავებით, Forex-ში გვაქვს ხო სპრედი, ყიდვა-ყიდვის ფას შორის სხვაობა, ეს არის სპრედი. აქ სპრედში იგულისხმება უშუალოდ سنتლის CID, ანუ high-დან low-მდე. აი, ეს არის უშუალოდ სპრედი. და შესაბამისად, აი ამ ორ ფაქტორს აკვირდება VSA ანალიზის მიმデვარი. აა უყურებს ჭクイან ფულს, როგور შედის ფული უშუალოდ ბაზრებზე. ხო, ეს არის ყიдва გაყიდოს, ანუ ერთ მოცულობაში დევს როგور ჭივის, ისე გაყიდვის ორდერები და შესაბამისად მათი ჯამი არის. და აი ამას აკვირდება და აქედან გამომდინარე, მე რე იღებს გარკვეულ გადაწყვეტილებას. აი წარმოიდგინეთ ახლა ერთი რამე. ერთი კონტრაქტი ეხლა მე მინდა გაჩვენოთ რამდენი ფული ტრიალებს ბაზრებზე და მითი დაგინგრიოთ აბსოლუტურად იმის რომ თქვენ რამე შეგიძლიათ ბაზრებზე. თუ არ ისწავლით და არ გაყობთ ესე ვთქვათ, წორ მიმართულებებს. ხაჭოს მე ამების შესახებ მაგ मास्टर კლასი ფასიანი რა თქმა უნდა, უფასო ჯგუფს უკვე ვასწავლი სამწუხაროდ. იქნება თუ არა უკვე კიდე ერთხელ უფასო ჯგუფი მე არ ვიცი, მე ვატარებ मास्टर კლას, ფასიან master class ამის თაობაზე შეგიძლიათ მკითხოთ, დამიკავშირდეთ და არ არის პრობლემა, ესე ვთქვა, შევთანხდებით. და მინდა ესე ვთქვა, დაგინგრიოთ მिति იმაზე, თუ როგორ არ შეგიძლიათ იმოქმედოთ ბაზარზე და როგორ საჭირო არის რომ ისწავლოთ, ნამდვილად რომ ისწავლოთ ყველაფერი. ერთი კონტრაქტი უდრის 250000 ევროს ან ფუნტ სტერლინგს. ეს ჩიკაგოს ბირჟას, ბირჟის საიტია დადებული, ხო? დაი ამ კონკრეტულ სიტუაციაში აი ამ ertsantel-ზე. ყიდვა გაყიდვა განხორციელდა აი რამდენი კონტრაქტის? ნახეთ, 40979 კონტრაქტის. ახლა დაუკويرდით ციფრს, ხო, 40000 კონტრაქტი, ხო? ნუ 40-თიქმის 41000 კონტრაქტი. განხორციელდა ert ყიდვა გაყიდვა. ertsatch. თქვენ წარმოგიდგენთ რამდენი მილიონი და მილიარდი ტრიალებს. თუნდაც ერთ საათში. რამდენმე მოიგო და წააგო ამ ერთ საათში. და ჩვენ ამ დროს გვინდა აბსოლუტურად არც თეორია ვიცოდეთ, არც ის ვიცოდეთ, ვიღაცამ რაღაც სტოხასტიკი გვასწავლოთ, იმით გავაკეთოთ რაღაცა. ეს შეუძლებელია, უბრალოდ მეგობრებო, გირჩევთ შეისწავლოთ ნორმალურ პედაგოგთან და ნორმალურ პიროვნებებში. გირჩევთ აი ამ ყველაფერს შეისწავლოთ და არა მათყუარებთან. ყვიيلات რო არყაროთ ფული. შესაბამისად, აი VSE-ის ანალიზი ზუსტად აიმაზე არის დამოკიდებული, სადამყარებლო უკაცრავად, რომელიც იძახის, რომ თავი არის აქ ფულის მოзраობა, ფულის მოзраობა და შემდეგ რა თქმა უნდა, უკვე ამ ფულის გამოვლენება. ამასაც გააჩნია თავისი პატერნები, პატერნი აქ არიგულიცხება თავიდან ხრები ორ მაგესი მაღლე და ასე შემდეგ. აქიგულიცხება ერთგვარად სანთლების მოქმედება გარკოულ აა ასე ვთქვათ, გარკვეულ სიფრთხეებში და შესაბამისად აი ამ მოქმედების შემდეგ ისინი იღებენ გადაწყვეტილებას შევიდნენ ყიдваზე, გაყიдваს დაში. ნუ აქთ ესეთი ტერმინი კიდე აბსტრაქტი, აპტრასტი, აბსტრაქტიული. აპტრასტი აქთ ესეთი ტერმინი, აქთ ტერმინი გამოყრა ხალხის და ასე შემდეგ, რა? აი დაფერთხვა ეს ხალხის და ასე შემდეგ. ანუ სტოფებისგან, შესაძლოა იფერთხება ა უშუალოდ ბაზარი. ერთ-ერთი მაგალითი თუ იქნება, ეს ტოპებისგან როგორი ფერტხება ბაზარი, ну, სამწუხაროდ ეხა ვერ ვხედავ აა ასეთ რაღაცას, ხო. შეიძლება იყოს და გამორჩა, არ ვიცი. ვერ ვხედავ ეხა ესეთ რაღაცას. თუმცა აი დაფერთხვები ხდება ძალიან კარგად და ეს შეჭდება კარგად უშუალოდ მოცულობის თემატიკაში. Ну, რა შემეძლია ვთქვა, ხო, არის უამრავი უამრავი თეორია უშუალოდ რომელიც ხსნის ბაზრის ლოგიკურობას. ბაზრის ლოგიკურობას. აქ ყოველას მოტანა ვერ ხერხდება თავის თავად, ხო? და შესაბამისად ვერანაირად ვერ ვიზამ. ერთ ვერ ვიტყვი ვერანაირად, აი თუნდაც 1 საათი. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ფაქტიურად აა ბაზრის ლოგიკურობის არასწორი აღქმა ხდება აა ესე ვთქვათ სხვადასხვა ინდიკატორების საშუალებით. აი, რაც შეეხება moving averages, ერთადერთი ინდიკატორი არის, რომელიც რომელიც გვიჩვენებს უშუალოდ საშუალო ფასს, აქტივის საშუალო ფასს. და ისიც გარკვეულ პერიოდში, ხო, რომელ პერიოდსაც მიუთითებთ. და მისი გამოყენება პირდაპირ დანიშნულებით არ ხდება, როგორც თქვათ, ნასწაული გაქვთ, მისი გამოყენება ცოტა სხვანაერად ხდება და ხორცieldება. moving averages და შესაძლებლობას არ გირჩევთ, ისე გამოიყენოთ, როგორც თქვა და ისწავლეთ. Ай, радше хება данарчен индикаторებს, იგივე стохастику россилаторს, იგივე MACD-ს, რომელიც დაфуძნებულია ერთმხრივ moving average-ზე და histogramების სახით გამოისახება, თუმცა ცოტა სხვა ახმაგ და დაຕურთვაა დღეისათვის მაგალითად RSI სინდიკატორი რომელიც ერთგვარი კალკულატორია და ასე შემდეგ იშიმოკუსი ინდიკატორი რომელიც აბსოლუტურად გრუბლებს შეიცავს და ასე შემდეგ და ბევრი ესეთი ADX და ასე შემდეგ ინდიკატორი ერთი მხრივ გეუბნება რომ კი ეს ლოგიკურ ბაზარს ახსნის მაგრამ მეორე მხრივ აბსოლუტურად არალოგიკური ბაზრის ა ფუძე ფუძე უდევს მათ არალოგიკური ბაზრის და ფაქტიურად გეუბნება რომ საიტელაც მიდის ბაზარი უბრალოდ იქითი არის ეს კი არა რომ ახსენი რომ თქვა აი ამის შემდეგ შეიძლება ეს მოხდეს და ეს ხდება ხო და მომავალში რადგანაც ეს მოხდა უკვე ამას ველოდები და ესეც მოხდება ის გეუბნება რომ ახლა მიყევი და დანარჩენი შენ არიცი რა იქნება და ესეთი თეორია ქონდა სხვა შორის will williams, რომელიც ერთგვარად არალოგიკური ბაზრის მაგალით წარმოაჩენდა. хаосური ბაზრის მაგალით. და ყოველთვის ამბობდა რომ ბაზრის მოძრაობის აი ბოლომდე ახმა შეუძლებელია. და შესაბამისად არალოგიკური ბაზრის მიმძევრები საერთოდ ხო, შეიძლება ითქვას რომ მომავალ მოძრაობა საერთოდ არ უყურებენ. და აიქო ამენ რომ ეს არის хаоси абсолюტური. დამაში გარკვეულ არის საკმაოდ რთული. კი, ისინი რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, გარკვეული ლოგიკის დაჭერა უნდათ აი ამ არალოგიკურ ბაზარში და მაგრამ ისინი ვერ იჭერენ ამ ლოგიკას. და შესაბამისად, მე არ მიმაჩნია, რომ აი ბაზარი არალოგიკურია. კი, გარკვეულ შემთხვევაში არალოგიკურია რა თქმა უნდა და ხალხი ისე იქცევა არადეკვატურად, რომ ну, мне нравится, хотя, и красца, что мне хедя, хо базрыдзе абсолютно рад адекватории мозраобები ყოფილი. მაგრამ ეს იყო გამონაკლისი შემთხვევები, როდესაც აი ადამიანი титуული რაიღო, აქვს адекватური ქმედებები და არ აქვს და აქვს, а, ასევე ძალიან ცოტა შეიძლება, მქონდეს არадекватური ქმედებები. ну, этос тависитават ადამიანის ბუნებიდან არის გამოსული ზუსტად აი ეს არალოგიკა ბაზრის ზოგი შემთხვევაში. და ამიტომ აი ჩვენც ჩვენც ხო შესაძაც მუშაოთ ჩვენც უნდა ავირჩიოთ აი რომელი არალოგიკური რომელი მიმართულება გვინდა ლოგიკური ბაზრის მიმართულება გვინდა თუ არალოგიკური ბაზრის მიმართულება გვინდა რომ ავიღოთ ხო კიდე ერთხელ გიმეორებთ არალოგიკურ ბაზარში მე მაგალითად მიმაჩნია რომ არის ძალიან ბევრი ხარვეზი ძალიან ბევრი ხარვეზი არის იმიტომ რომ ბაზრის მოძრაობები ხო, ვინც იძახის რომ საერთოთ არექვემდებარებია ნახსნას და არც ციკლიურობას, არც ახსნას, აი, აი რასაც უნდა ბაზარი იმას აკეთებს, ხო? Ну, თلاث ესეც არ არის, ხო? ბაზარს გააჩნია თავისი ლოგიკა, რომელიც ექვემდებარება თავისთავად ახსნას თავისთავად და ეს ყველაფერი ზის რაღაც გარკვეულ კანონ ზომიერებაში. აი, თქვენ თვითონაც პირველ რიგში უნდა აღჩიოთ, რომელი გნებავთ логикури базарის პრინციპები თუ არა логиკური ბაზრის ბაზრის პრინციპები ხო და შემდეგ მეરે უშუალოდ წაიყვანოთ აი ამ მიმართულებით თქვენი აზრები ასე ვთქვათ ხო თეორიები მე კიდე ერთხელ ვიმეორებ ძალიან კარგი არის თუ თქვა შეიძლება ისწავლოთ თეორიებს უბრალოდ საინტერესოა ხო ვინ რას ეძახის და ასე შემდეგ, ну შეიძლება შეიძლება შეესწავლოთ თეორიები. ერთ-ერთი წარმოამდგენელი არალოგიკური ბაზრის, რომელიც იძახდა რომ აა ესე ვთქვა, შეუძლებელია რაღაცის წოდნა და უბრალოდ გაყევი ბაზრის მოძრაობას და სადამდე მიიყვანს ეს შეუძლებელი აღიქვა ეს იყო ბილ უილიამსის თეორია, რომელიც ინდიკატორები მეტატრეიდერში გვაქვს აბსოლუტურად უფასო, თუმცა თავის דרძე ეს იყო ფასიანი ინდიკატორი. ა და შემდეგ როცა დაწერა თავის ზიგნი, ну ყველამ გაიგო რა იყო ეს ინდიკატორები და ასე შემდეგ და მეરે უკვე gaxდა უფასო ინდიკატორები, ხო? აი სულ ეს იყო, მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო. ა თუ რამე შეკითხვები გაგაჩნიათ ამების თაობაზე, სხვა რამის თაობაზე, არა აქვს მნიშვნელობა, მომწერეთ. ა თუ გინდათ გაიაროთ master class-ი ფასიანი, რა თქმა უნდა, არა უფასო, იმიტომ რომ უფასო master class-ები მორჩი. მე მაგდნენ დრო უბრალოდ სიმართლეს გითხრა, რა მაქვს. ასევე შეგიძლიათ მომצეროთ ფასიან master class-ებთან დაკავშირებით, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, იმიტომ რომ იქნება საკმაოდ საინტერესო ვიდეოები მომავალში. აა და ციკლი მექნება ესეთი ვიდეოების და იმედი არის, რომ თქვენს მოთხოვნებს დააკმაყოფილებ ამით და სესაბამსა თუ გექნებათ რაიმე სურვილი, ასევე გირჩევთ რომ მომწეროთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეც მაინტერესებს თქვენ თქვათ როგორი სურვილი გაქვთ, ხო? და დამიკომენტაროთ ასევე როგორი სურვილები გაგაჩნიათ კიდე რისი გაგება გსურთ. ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ და გმადლობთ ყურადღებისთვის.